ის ტაძარი, რომელზეც არის საუბარი, ხო, არის სოფელი დვანის, დვანში არის და ყველა ხელი მიუძლება, ყველა შეუძლია ავიდეს, მოილოცოს დვანელებს იქ, სასაფლაოც არის იქ, მარხავენ. Дети сами не будут вицхоровать, да, вимсахоровать, мы тут у нас всегда. Хо, пикроди, ромет, кине татуари, да, шему территория. Хо, сатуали цармек, это да, сана махлус армиоди, верс михти рай, хо, михти ро, рагас нишиви типа. Та рагас гамурчеули, адгили, хо, да, хати твои, хо, да, взане були, да, сем от скопили на мазет. Верс ма дало, цо тай, могу теле биро, если ты мадлу бам, ахидан чанс, рогори сулири бахт. Морц унехал хитсхоровать, да. Тависе брод гамухатам, писат ми се помош, там тава рангелози Михаилис хати е кој да бзане боли да. Микропро, че ми гадасла, гадасла моло цва ту рави рогорски да и се даркит, монахулеба. Пирада че ми се снакопиери, огавицани, адам ја не би, ромлеп сат вихсени е пехлало се обши. Шина урулат, ме гобрулат, веса убре боди. Ну лапарак, обдит им сулиери бази разхде бода, ма интересе бода магалитат могучи, рогори косулиери мдгомаре оба и кланит. Ис модем сахури, ромелиц мсахуропс сабрзнечи ганхеткилебаши мқопи епископосис мерхел дасхулия ме эсе вици. Да миси игдел мокмедеба ар арис самартлебриви да натлобат шесрулебули аритлеба натлобат да эс аухсени да тку ай винме ай як миси хелит монатрули арис ис тавидан мусенатлия. Но амазе митхра ро ик монатло кидевац. Тиди сиамунебит рато мацарагац то ფუხთის მადლი აღმძრავს კიდევაც, ვერავინ ხელს ვერ შემიშლის და გადავალჩეულებრივ. ერთადერთი დამორკოლებელი იქნება იერარქის ლოცვაკურთხევა თუ არ მომცემენ ლოცვაკურთხევას. თქო და ეპისკოპოსინ ვერ აღუთქები. ახალგაზრდა ბიჭი იყო ოფიცერი. ჩვენი მიწა არისო და მართალს ამბობთ მეთქეს, ჩვენი მიწა არის მეთქეს არის. თქვენ ქართლელი იოსები ხართ მეთქი და ცხინვალი იოსები, შერეული ოჯახები გვაქვს, ნათესაობა გვაქვს, მეთქი ჩვენში ჩუბი არ შეიძლება. ხო და იქ ვესაუბრებოდი იქ რუკაიდო. Ну, რა თქმა უნდა, რუსული რუსულად იყო, რუსული რუკა იყო. სადაც, ну, თვალში მოხვდა წუნარი. ხო და ეს მიზეზად მოვიდა, რომ მეთქი აი იცით, მეთქი წუნარი რას ნიშნავს? წუნარის თამარ მეფემ რო დაიწუნა გუმბათის გამო. ეს მოუყევის მცირედად და და სწორედ ეს სიტყვები მაშინ მოთხარი, რომ აი მეთქი ეს ამ ტაძრის ამშენებლების შთამომავლები ცხოვრობდნენ, მეთქი კი ჩვენი მიწა თქვენ ცხოვრობთ, მაგრამ ის 100,000 კაცი ამ ტაძრის ამშენებელთა შთამომავლები აქ რო ცხოვრობდნენ, მეთქი და სამწუხაროდ ახლა დაძევებული არიან, მეთქი ეს სამართლიანობა თქვა და ესე მიპასუხეს, რომ ეს თვითონ წავიდნენ. ხო და ჩვენ ხო ვიცით რაც მოხდა სამწუხაროდ და